სულის მარტო ლაბორატორიას გასინჯვა ჯდება 5 ლარი. ახლა იმის ტრანსპორტირება, მოტანა, წაღება საკმაოდ ხარჯებთან ეს ჩვენმა სამსახურმა გადაიხადა, მაგრამ ჩვენ იძულებული გავხართ კაცს რო ყავს 500-600 სული ცხვარი, იმან თავის ხარჯებით კეთილიანებოს აიღოს სისხლი, გაასინჯინოს და დანარჩენ შემთხვევაში მან ვერ ისარგებლოს საერთო საზურით. უფლება არ აქვს ისარგებლოს საერთო საზურით თუ იმაში იქნება ბრუცელოზი. ჩვენ აი თქვენ შეგიძლია აუგზავნოთ, ჩვენ საერთო საზურით ვერ გასარგებლობთ, თუ არ იქნება თქვენი ცხოველები გასარგებლობ ბრუცელოზი. ცხვარი რო გადაერქვა ცხვარს ეხება, ცხვარს და საქონლის პირუხს ჩვენ ვეცდებით რაიონის მასშტაბით, იქ როგორ მთლიან რაიონში ავიღოთ სისხლი. ამას ვეცდებით, თუ არა ყოველ შემთხვევაში ცეცეკერები ეგ მაინც ავიღოთ, მაგრამ ცხვრის აღება, იდენტიფიკაცია არ ხდება ჯერჯერობით. ყველაზე დიდი რაოდენობით არის ცხვარში ბრუცელოზი, აი მეწმუნეთ ყველაზე დიდი რაოდენობით. ზურა, ბოდიში. აი ეხლა ხომ აქტიური მოგების პერიოდი გამრავლებს. და მაგ ცხვარი ხო ვერ იგებს. ხდება ნაყოფი უარი. ცხვარი ბრუცელოზის დროს ცხვარი სანამ მოიგებს, მანამდე ხდება მისი გაბერწმვა, ესე ვთქვა. ხო, და აი თუნდაც ბუჯასთან დაკავშირებით. კი, მაგრამ ისინი ამას მალავენ, არ ამბობენ, იმიტომ რომ იციან, რომ თუ მოხდება, უნდა აიღოს სისხლიდან, მოხდეს მისი განადგურება. ეკონომიკურად მალავენ, არ ამბობენ. ამიტომ ჩვენ დავაძალოთ თუ უთხრათ, რომ ახლა დაძალების უფლებაც არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს იმის უფლება უთხრათ, რომ საერთო საძოვრით ვერ ისარგებლებ, შენ თუ შენი ცხვარი არ იქნება გასინჯული. აი, ეგ ერთ ცხრები სულ მაშინ ამბობენ. როგორ შემოწმო გაბერწდა თუ არა, მე რა გინეკოლოგი. რაც ვარ. დიდი მადლობა.